მოდი დავუშვათ ახლა რომ გვაქვს ასეთი შემთხვევა, ასეთი რეაქცია, რაღაც ანიუთირებას დამატებული რაღაც ბენიუთირება გვაძლევს პროდუქტებს და ა პატარა და ბ პატარა არის უბრალოდ კოეფიციენტები ამ ნიუთირებების. და ახლა მოდი დავუკვირდეთ თითოეულის კონცენტრაციაზე როგორ არის დამოკიდებული რეაქციის სიჩქარე, ანუ 100 კონცენტრაციაზე და ბ-ს კონცენტრაციაზე. და პირველ რიგში მოდი ესე მოვიქცეთ, რომ ბ გავაჩეროთ, ანუ ბ-ს კონცენტრაცია დავტოვოთ მუდმივი და 100 კონცენტრაცია ვცვალოთ. ოღონდ 100 საწყისი კონცენტრაცია, ანუ საწყის სიჩქარეს თუ დაუკვირდებით, აქ მოცემული გვაქვს საწყისი კონცენტრაციების მიხედვით და მიზეზი ამის არის ის, რომ რაღაც შემთხვევითი მომენტიდან რომ დავიწყოთ რეაქციის, მაშინ პროდუქტიც გვექნება, რომელიც უკვე ხელს უშლის გარკვეულწილად, ხო, რეაქციის, ანუ სუფთა ინფორმაციას ვერ მიიღებ იმაზე, ზუსტად როგორ არის დამოკიდებული ამ რაღაც ნიუტრიერების კონცენტრაციაზე სიჩქარე, ხო? და როცა საწყის კონცენტრაციას იყენებ, ამ შემთხვევაში მხოლოდ რეაგენტები გვაქვს და ამიტომ უფრო წმინდა ინფორმაცია. ასე რომ, მოდი წარმოვიდგინოთ პირველ რიგში, რომ ბ-ს კონცენტრაცია ფიქსირებულია და ახლა ვნახოთ 100 სხვადასხვა კონცენტრაციისთვის როგორ გამოიყურება სიჩქარე რეაქციის. Ну, პრინციპში მთელი ინფორმაცია გვიწერია, უბრალოდ დავაკვირდეთ ამ ინფორმაციას. როცა გვაქვს 1 მოლარი კონცენტრაცია, მაშინ საწყისი სიჩქარე არის 0.1 მოლარი წამში. შემდეგ 2 მოლარის შემთხვევაში, ანუ გავზარდეთ, თქვათ, გავაორმაგეთ საწყისი კონცენტრაცია, მაშინ საწყისი სიჩქარეც გავორმაგდა, ანუ 0.2. და ანუ ანალოგიურად ძალიან მარტივი მიმართება არის, ხო, ახლა ამათ შორის თუ ნახავთ, თუ გავასამაგებთ, ანუ თუ 3ჯერ მეტი არის საწყისი კონცენტრაცია 100, მაშინ სიჩქარეც არის 3ჯერ მეტი. აშკარად პირდაპირი კავშირი არის ამათთან. თან მოდი უფრო ხაზგასმით დავწეროთ, ესე იგი, მე თუ ავდექი და საწყისი კონცენტრაცია რაც იყო ანიუთიერების გამომრავლე 2-ზე, ეს ნიშნავს, რომ შედეგად სიჩქარე ასევე 2ჯერ იქნება მეტი რეაქციის, ხო? ანალოგიურად, თუ ავდექი და საწყისი კონცენტრაცია გავასამმაგე, მაშინ სიჩქარეც გასამმაგდება, ხო? ახლა დავაკვირდეთ ერთ საინტერესო მომენტს. აქ გვაქვს 2 მოლარი წამთან და მეორენაირად რო შევხედოთ, ეს რა არის? ეს არის, ანუ რომელი ხარისხი არის ეს 2? ეს არის 2-ის პირველი ხარისხი. ხა ცოტა შეიძლება უცნაურად გამოიყურება, რატომ უნდა დაუკვირდე ამას, მაგრამ მომდევნო მაგალითითაც არ არის, მეორე ნიუტრიერებას რომ დაუკვირდებით, გამოჩნდება. ანალოგიურად, როცა გავასამმაგეთ საწყისი კონცენტრაცია, ასევე გასამმაგდა, ანუ მამრავლი არის 3, გასამმაგდა საწყისი სიჩქარე. კერძო, ნუ სიჩქარე, ხო? ნუ როცა სიჩქარეზე ვსაუბრობ და მე სიტყვა საწყისი აქ ნაკლებად გამოვიყენე, ანუ რა თქმა უნდა საწყისი სიჩქარეზე არის საუბარი, იმიტომ რომ მხოლოდ დასაწყის მომენტში გვაქვს ინფორმაცია ამის შესახებ. მე უკვე პროდუქტების შემოდის თამაში და ეგრე მარტივი აღარა. და 3-იც არის უბრალოდ პირველი ხარისხი 3-ის და ამას იმიტომ გავუსვით ხაზი, რომ შეგვიძლია დავწეროთ, რომ რეაქციის სიჩქარე პროპორციულია და ეს სიმბოლო უკეთ დავწერ უფრო გამოკვეთილად. ეს სიმბოლო ბევრნაირად წენ ხომ არ ძირითად არის ასეთი პროპორციულია, ნიშნავს პროპორციული არის პირველი ნიუტრიერების, ანუ ანიუტრიერების კონცენტრაციის პირველი ხარისხის. ეხლა აი ხაზი ხომ გაუსვი ამას, მოდი ვნახოთ მეორე ნიუტრიერების შემთხვევაში რა მოხდება. ანუ ავდგეთ ეხლა B იყოს ცვალებადი და A იყოს ფიქსირებული, ხო? ესე იგი, როცა საწყისი კონცენტრაცია გვაქვს 1 მოლარი, ესე იგი 1 მოლარია საწყისი კონცენტრაცია, მაშინ საწყისი სიჩქარე ასევე არის 1/100. მაგრამ როცა ვაორმაგებ საწყის კონცენტრაციას, უკვე აი აქ ხედავთ, ანუ მოდი ქვემოთ დავწერ ბარემ შესაბამისად, ესე იგი როცა ვაორმაგებ ბენიუტიერების საწყის კონცენტრაციას, აღმოჩნდება რომ სიჩქარე გავაოთხმაგე, ხო? ანუ თავიდან იყო 1/100 მოლარი წამში, ახლა არის 4/100 მოლარი წამში. ესე იგი, გავოთხმაგდა და როცა გავასამმაგებ საწყის კონცენტრაციას, ესე იგი B გავზარდე 3ჯერ საწყისი კონცენტრაცია, აღმოჩნდება რომ აი ეს სიჩქარე გავა 9-მაგე, ხო, ანუ 9-ზე გავამრავლე. და აი ახლა თუ დაუკვირდებით, აქ გვაქვს 4, რომელიც არის 2-ის მეორე ხარისხი და აქ გვაქვს 3, ანუ რა შუაშია ეს? იმ შუაშია რომ ბ-ს კონცენტრაცია გავაორმაგე, ანუ ეს ნაბიჯი გადავდგი, ხო? გავაორმაგე და ამ დროს საწყისი სიჩქარე გავოთხმაგდა, რაც არის 2-ის მეორე ხარისხი. და ნუ ასევე, როცა გავასამმაგე, ანუ 3-ზე რომ გამრავლდა კონცენტრაცია, ეს გაიზარდა 9-ჯერ, ანუ 3-ის მეორე ხარისხჯერ. ესე იგი, აქ შეგვიძლია დავასკვნოთ ამ შემთხვევაში, რომ რეაქციის სიჩქარე არის პროპორციული
მეორე ნიუციერების, ანუ ბენიუციერების მეორე რიგის, ანუ კვადრატის პროპორციულია, ხა? და ახლა შეგვიძლია დავწეროთ ეგრეთ წოდებული სიჩქარის კანონი, სადაც თამაში შემოდიან როგორც ა ნიუციერება თავის კონცენტრაციით, ისე ბ ნიუციერება ცოტა, ცოტა ნორმალურად გავაკეთო. ბ ნიუციერება. ა ნიუციერების პირველი რიგის პროპორციულია და ბ ნიუციერების მეორე რიგის და ასევე თამაში შემოდის კ კოეფიციენტი. კ კოეფიციენტი არის რეაქციის სიჩქარის კოეფიციენტი. ესე იგი, მოდი ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ეს არის რეაქციის სიჩქარე. ეს არის რეაქციის სიჩქარის კოეფიციენტი, ასეთ შემოკლებით დავწერ. სიჩქ კოეფიციენტი. კოეფიციენტი. და რაც შეეხება A-ს და B-ს, ამაზე ვამბობთ, რომ რეაქცია არის A-ს მიმართ. ან A-ს მიხედვით, მაგრამ A-ს მიმართ. მიმართ. პირველი რიგის. ანუ ბევრნაირად ამბობენ ინგლისურად არის first order in A. რაც ნუ პირდაპირ თარგმანი იქნება A-ში პირველი რიგის, მაგრამ უფრო ქართული და ნორმალურია A-ს მიმართ პირველი რიგის, ან A-ს მიხედვით პირველი რიგის. ნუ გადამწყვეტი ეგ არის აქ და B-ს მიმართ, ან B-ში, ან როგორც გნებავთ, ესე იგი B-ს მიმართ მეორე რიგის. რიგის. ესე იგი B-ს კვადრატის პროპორციული არის და A-ს პირველი ხარისხის პროპორციულია და ჯამურად, ესე იგი ჯამური რიგი, ვერ წერ ნორმალურად დღეს, ჯამური რიგი არის ჯამი ამ რიგების, ანუ არის 3, ესე იგი მესამე რიგისა ჯამურად ეს რეაქცია. და ზოგადად, და მოდი ამასაც ხაზს გავუსვამ, შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი ზოგადი ჩანაწერი რეაქციის სიჩქარის, რომ ეს არის სიჩქარის კოეფიციენტი, სხვათაშორის სიჩქარის კოეფიციენტი არ იცვლება კონცენტრაციების მიხედვით. კონცენტრაციებს თუ შევცვლი, მაშინ შეიცვლება სიჩქარის, ანუ თვითონ რეაქციის სიჩქარე, მაგრამ კოეფიციენტი არის რეალურად მუდმივა, ანუ უფრო სწორი იქნება და ამისთვის სიჩქარის მუდმივა დამეწერა და არა კოეფიციენტი, იმიტომ რომ ხაზს უსვამს, რომ მუდმივა. და პრინციპში ეგრე უფრო უძახიან ვიდრე კოეფიციენტს, ანუ სიჩქარის მუდმივა. ხა, რეაქციის სიჩქარის მუდმივა. თუმცა თვითონ ეს ტემპერატურაზე დამოკიდებული, მაგაზე მერე ვისაუბრებთ. და ხო, ესე იგი, აქ გვაქვს სიჩქარის მუდმივა, A-ს კონცენტრაცია რაღაცა X ხარისხში და B-ს კონცენტრაცია რაღაც Y ხარისხში. ანუ აქ იმას მინდა ხაზი გავუსვა, რომ ამ A კოეფიციენტს და B კოეფიციენტს პირდაპირ ვერ ჩავაგდებთ აქ, იმიტომ რომ მექანიზმი უნდა ვიცოდეთ ჩვენი რეაქციის და ექსპერიმენტულ მონაცემზე დაყრდნობით უნდა ვიმსჯელოთ, როგორი იქნება აი ეს სიჩქარის კანონი. კიდევ ერთი რაღაც, რაც მნიშვნელოვანია, აღნიშნოთ სანამ ერთ მაგალითს გავარჩიოთ, არის ის, რომ ეს კონცენტრაციები და ზოგადად რომელი რიგისა რეაქცია განსაზღვრავს იმას, თუ რა იქნება სიჩქარის მუდმივას ერთეული, ანუ რა ერთეულებში იქნება. იმიტომ რომ აი რომ დაუკვირდეთ, თვითონ სიჩქარე, რეაქციის სიჩქარე არის მოლარი წამში, ხო? აქეთ გვაქვს K და ახლა იმ მაგალითად ამ კონკრეტულ მაგალითს თუ განვიხილავთ, ესაა კონცენტრაცია პირველ ხარისხში, ესე იგი გამრავლებული მოლარზე. და ეს არის კონცენტრაცია მეორე ხარისხში, ესე იგი გამრავლებული მოლარის კვადრატზე, ხო? Ну, აქედან ესენი წავიდა და გამოგვივიდა, რომ K ერთეულებში, ანუ ცოტა უფრო პატიოსნად შემეძლო ხა დამეწერა ესენი, უფრო სამართლიანი იქნება და მოდი ეგრე ვიზამ. მაინც მიუეჩვიოთ სწორ აღნიშნულებს, რადგან ერთეულებზეა საუბარი, როცა რაღაცის ერთეულებს ვეძებ. ერთეულები რაც არის გამოსახულებაში, აი ესეთ კვადრატულ ფრჩხილებში ისმება ხოლმე. აი ასე. და აი ახლა შეგვიძლია, ნუ ეს წავა ამასთან და კას ერთეულები გამოვა 1 შეფარდებული მოლარის მეორე ხარისხთან და წამის პირველ ხარისხთან. და ახლა ეს რომ ყოფილიყო სხვანაირი რეაქცია, ანუ სხვანაირი დამოკიდებულება რომ ქონოდა სხვადასხვა ნივთიერების რიგებთან, ხო? მაშინ განსხვავებული იქნებოდა კას ერთეულები. მოდი აი ესეთი რეაქცია გავარჩიოთ ახლა. გვაქვს უბრალოდ ა ნიუციერება და პირდაპირ გადადის პროდუქტებში და მოცემული ინფორმაციის მიხედვით ხედავთ, რომ 1 მოლარი როცა გვაქვს ეს ა ნიუციერება, მაშინ საწყისი სიჩქარე არის 0.1 ესეთი მოლარი წამთან. ნუ აქ წამი აღარ, ნუ აი გავაკეთოთ, გავაქართულოთ უცებ ესეც. აი ესე. და როცა გვაქვს 2 მოლარი, მაშინ ისევ 0.1 ესეთი მოლარი წამთან არის სიჩქარე. ახლა ესე იგი, რა გამოვიდა, რომ მე რომ გავზარდე ა ნიუციერების კონცენტრაცია 2 ჯერ, სიჩქარე
გაიზარდა ერთჯერ. ანუ არ გაზრდილა. ესე იგი, ორი ხარისხად რაღაცა x-ი უნდა იყოს ერთი სტოლი, ხო? რა უნდა იყოს ეს x-ი? ეს არის 9-დან 0. ორი ხარისხად 0 უდრის 1-ს. ესე იგი, შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს არის 0 რიგის 100 მიმართ, ან 100-ში ან 100 მიხედვით. ну, шинарсия მთავარი და არა რაღაც სიტყვა რომელსაც გამოვიყენებთ, ხა? ანუ სხვაგვარად შეგვიძლია ესე ჩავწეროთ, ანუ კანონი შეგვიძლია ესე ჩავწეროთ წესი რეაქციის კანონი, კერძო სიჩქარის კანონი. ეს არის 0 რიგის, ამიტომ იქნება k სიჩქარის მუდმივა გამრავლებული 100 კონცენტრაციის 0 ხარისხზე. და შესაბამისად, ამის მიხედვით დადგინდება ერთეული სიჩქარის მუდმივასი, რაც პირდაპირ დაემთხვევა r-ის ერთეულს, ხო? ერის ერთეული არის მოლარი წამთან და ესე იგი კაც იქნება ამ შემთხვევაში მოლარი წამთან. ანუ აშკარად ჩანს, როგორი გავლენა აქვს რეაქციის რიგს სიჩქარის მუდმივას ერთეულებზე.